მოკლედ მეგობრებო, კიდე ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ. ისე ბექასთან ვარ მე იარაღისთან და მარტო იარაღი არ არის, აი ოთახია გაკეთებული, სტანდარტული სანთებელა და ნახეთ ერთ ამ პატარა ოთახში რა ხდება. ჭიქები დევს წიგნი, სათვალე, საკერავი მანქანა, თოფი აგერ მიყუტებული, სარკე, ნიკალას სურათი, დანა, საკოლექციო გემის რაღაცა ასლი არის, აგერ ნახეთ თვითონ. ტელეფონი დევს, ფოტოაპარატი დევს, რამდენი ნივთია. პატარა ძაღლი არის აგერ მიბმული, სარკე, ესეთი რამე და მოდი ეხლა გაჩვენოთ კიდე ყველაზე მაგარი რა არის, უჯრები იღება და უჯრებშიც რაღაცა ნივთები ალაგია რა, აი ეს უჯრა ჩავწიო უკან, ეხლა ეს გავაღო. ეს არის მინიატურული პატარა შედევრი, ვისაც ეგეთი რაღაც რაღაცეები ალაგია. სულ იქნება ალბათ სიგრძეში, ნუ ერთი მტკაველი რა, შეხედეთ რამხელა გამოვიდა, ნუ 20-20 იქნება, მაგრამ ამ პატარა იმაში რა ქვია, ბევრი ნივთებია მოყოლილი რა, აგერ კიდე რაღაც, აჰო აი ქალის ოთახია, როგორც იტყვენ, რომ ქალის ფეხსაცმელები ალაგია აგერ ხალიჩაზე და აწერია კიდევაც ვისი დამზადებულია. ბექა არ იკითხება. ოქიტაშვილი. მოკლედ ნახეთ ეს რა მაგარი რაღაცაა რა. აი ესეთი მაგარი ქალის ოთახია, თან რაღაცა პრანჭია ქალია, როგორც ეტყობენ, იმიტომ რომ ორ-ორი სარკე უყენია. მაგრამ მეუღლის მაგიდაც არის ალბათ.